მოგესალმებით. ახლა რა ხდება? შევიძინე სახერხი. ამერიკული დევალტი. და დღეს პირველი, ასე ვთქვათ, გამოსაცდელი სამუშაოები ჩაუტარე და აი, ჩემი დევალტი. შევიძინე სკებზე და სამუშაოდ, რომ კორპუსები გავამზადო. ხო და იმდენად ნასიამოვნები ვარ, პირველი ნიმუშები ავიღე, აი ესენი, პატარა ნიმუშები. ნახევარი მილიმეტრსაც არ იტყუება, ნახევარი მილიმეტრის სიზუსტით, რა როგორ ითქმება, მაგ არ ვიცი, აი ნახევარ მილიმეტრსაც არ იტყუება, ისე ზუსტად იღებს ეს ციფერბლატი აქ რომ არის. აი ეს, აი რომაა დაყენებული 48-ზე, ზუსტად 48-ს აიღებს ახლა. ძალიან მაგარი ნივთია, ვისაც აი სახლის სამუშაოებისთვის, მე ამ შემთხვევაში ფუტკარისთვის და კორპუსების დასამზადებლად მინდა. და აი, რა ვიცი, აი პატარ-პატარა სამუშაოებისთვის, ახლა აი მას სამრეწველო სიმძლავრეებს ვერ შეწვდობა ალბათ. მაგრამ ძალიან მაგარია, ორიგინალია რა თქმა უნდა და ცოტა სახუმარო ამბავიც. ამის წინ შევიძინეთ სარეცხი მანქანა და მეუღლემ დაარქვა აკულინა, როგორც დამხმარე. ხო და ვიფიქრე ახლა ეს ისე მოეწონა, ანუ ის დამხმარე, ჭურჭლის სარეცხი მანქანა. ხო და ახლა მე ვიფიქრე, რომ ამას დავარქმევ რა, ისე მომეწონა მე ეს ჩემი დამხმარე მანქანა, ეს რადგანაც ამერიკელია, დავარქვი ჯონი. ასე რომ ეს არის ბატონებო ჯონი დევალტი. <laughs> ძალიან მაგარია რა. ძალიან მაგარი ნივთია. აბა გაიხარეთ.